მსოფლიოში ყველაზე ცნობილი სამაგიდო თამაშის მონოპოლის წარმოების უფლება 1935 წელს კომპანია პარკე ბრაზერსმა მოიპოვა. მას შემდეგ მონოპოლის სათამაშო კომპლექტის მილიონობით ეგზემპლიარია გაყიდული. მონოპოლს გლობალურ თამაშაც უწოდებენ. 60-მდე ქვეყანაში მისი სპეციალური და ნაციონალური ვერსიაც კი მზადდება. ეს თამაში მუდმივად ვითარდება და მისი ახალ-ახალი ვარიანტები სულ უფრო საინტერესო და რთულია. იცვლება წესები, იცვლება მისი გარეკანი, ესე რომ ვთქვათ, მისი შეფუთვები და არის უფრო დახვეწილი და უფრო მრავალფეროვანი, რა თქმა უნდა. მონოპოლი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ფილადელფიაში, გამათბობლების ყოფილმა გამყიდველმა ჩარლზ დეროუმ 1933 წელს გამოიგონა. როცა დეროუმ სამუშაო დაკარგა, სამორინებში დაიწყო სიარული, რათა თავი ერჩი. თუმცა მალევე მიხვდა, რომ ეს გატაცება მის ფინანსურ მდგომარეობას აუარესებდა. ამიტომ დეროუმ გადაწყვიტა შეექმნა ისეთი აზარტული თამაში, რომელიც ადამიანების ქონების დაკარგვის ნაცვლად სიამოვნებას მიანიჭებდა. თავიდან დეროუ თამაშის მხოლოდ ორი კომპლექტის დამზადებას ახერხებდა. თითოს კი $4 ყიდდა. მონოპოლზე მოთხოვნა მალევე ისე გაიზარდა, რომ გამომგონებელი ასეთ მასშტაბურ საქმეს მარტო თავს ვეღარ ართმევდა და ამის გამო წარმოების უფლება ამერიკულ კომპანიას პარკე ბრაზერს გადასცა. თამაში სახელი ეკონომიკის კონცეფციიდან მოდის. მონოპოლია ბაზაზე ერთი მონაწილის დომინირებას გულისხმობს. თქვენ უნდა შექმნათ საკუთარი იმპერია, რომელიც ყველა სხვა მოთამაშეებს გააკუთვნებს. ექსპერტები ეკონომიკის დარგში თვლიან, რომ რეალურად ცხოვრებაში მონოპოლი მოთამაშეებს სტრატეგიული გადაწყვეტილებების მიღებაში ეხმარება. მონოპოლი არის ძალიან მოთხოვნადი სამაგიდო თამაში, რომელიც ხელს უწყობს ადამიანებში გუნდური მუშაობის, უნარის განვითარებას, სწორი გადაწყვეტილებების მიღება და საერთოდ ადამიანის გონებრივ განვითარებას. 1999 წელს მონოპოლის მოყვარულთა რაოდენობა 500 მილიონს გადააჭარბა, რის გამოც ეს თამაში გინესის რეკორდების წიგნშიც კი მოხვდა. ევროპაში მონოპოლის მოყვარულთა კლუბები არსებობს, სადაც ათასობით ადამიანია გაწევრიანებული. 4 წელიწადში ერთხელ კი მსოფლიოს 40 ქვეყანაში მონოპოლის ნაციონალური ჩემპიონატები სტარტდება. ეს სამაგიდო თამაში საქართველოშიც საკმაოდ პოპულარულია, თუმცა აქ ჩემპიონატები არ ტარდება, მოყვარულები მონოპოლს მხოლოდ სამეგობრო წრეში თამაშობენ. გაგორე. ისინი, ვისაც ამის საშუალება არ აქვთ, უპირატესობას მონოპოლის კომპიუტერულ ვერსიას ანიჭებენ. ამ შემთხვევაში ეგრეთ წოდებული მონოპოლისტები მეგობრების ნაცვლად ვირტუალური მოწინააღმდეგების დამარცხებას ცდილობენ. მონოპოლის კომპლექტის ყიდვა თითქმის ყველა სათამაშო მაღაზიაშია შესაძლებელი. მისი ფასი კი 10-დან 20 ლარამდე მერყეობს. ასევე მსოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებული მონოპოლის კომპლექტიც, რომელიც სან-ფრანცისკოელმა იუველირმა სიდნეი მობილმა შექმნა. მთლიანად ოქროსგან დამზადებული მონოპოლი 2 მილიონი ამერიკული დოლარი ღირს.